ეგეთი ადამიანები ყოველდღე არიბადებიან. აი ეს ნამდვილი თვით ვიცი. როცა წერდა რაღაცას იყო ძალიან ისეთი განმარტოება უყვარდა და კონტაქტი არ შეეძლო იმ დროს და როცა თქვათ რაღაც დაამთავრებდა მე პირიქით ძალიან მეტად კონტაქტური იყო. ავდა მშვენიერი ოჯახი, ძალიან ბევრი მეგობარი, მაგრამ ამავე დროს იყო მარტოსული. ბოლო წლებში კი ცხოვრობდა ქალაქში, მაგრამ მე მაინც მინდა ვთქვა, რომ მაინც დისკაცი იშვიათია საერთოდ, როდესაც ადამიანი აი რასაც წერს, ხო შემოქმედი, ისევე ცხოვრობს. აი ესეთი იყო გოდერძი. მე დავიბადე. გველის ციტილამ გამოტეხა ქვისფერი კვერცხი. სამყურა ბალახს დილის ნამი ჩამოეკიდა და სიმრგვალეში ჩაიტია მთელი სამყარო. პატარა ისიც ჩვეულებრივი ბავშვი იყო. მასაც ათასნაირ ზღაპარს უკითხავდნენ ძილის წინ. სჯეროდა, რომ სადღაც შორს უღრან ტყეში ჭინკები ცხოვრობდნენ, თუმცა ისიც კარგად იცოდა, რომ მხოლოდ და მხოლოდ სიკეთე იმარჯვებდა. შემოდგომა იყო ციო და დედას მდინარის გაღმა სახლი დაუნახია და აქ მოსულა. წყემსების საცხოვრებელი აღმოჩნდა, თუმცა მშობიარე სახლში მათაც არ შეუშვიათ, არ შეიძლებოდა. რას წარმოიდგენდნენ წყემსები, რომ იმ მომენტში ის ადამიანი იბადებოდა, რომელიც სიცოცხლეშივე მითად იქცა. შობიარე გომურში შესულა და ღამე იქ გაუტარებია. ბურსაჭირიდან ჩოხში მხოლოდ 40 დღის შემდეგ დაბრუნებულა. ასე წვალებით დაიბადა ქართველი ხალხის დარდების ყველაზე დიდი შემგროვებელი და ადამიანი, რომელმაც მთელი საქართველოს ტკივილი საკუთარ გულში გაატარა. სუკი ჩელ ქვეყანაში ეგეთ ბეჩაურა დაიზარდა და ეგეთ ჭვინისა გამოიდა. ალალი გულისა უბედი, იმა ბოროტობა არ ყოლდა, კაც არ უღალატებდა, არც არავს მოპარავდა, არც არავს შადინებდა. აი ეგე იყო, აი დაიზარდა უბედურობით. გოდერძი ჩოხელი გზაზე დაიბადა და მას შემდეგ სულ სადღაც ეჩქარებოდა. ყოველთვის უნდოდა მოესწრო ნაფიქრის, ნააზრევის, ნაოცნებარის ქაღალზე გადატანა, ფილმად, მოთხრობად, ბოლოს კი ლექსებად ქცევა. სულ ეუბნები, აი ხო დაწერე, კიდე დაწერე, კიდე დაწერე. მე რა მას ყვება კიდევაც ხოლგან, რომ ეს რომ არ ყოფილიყო, შეიძლება არც ესეთი ტიპი იყო, იცით, რომ შეიძლება არც დაეწერა, აი რაღაცა უცნაური იყო გოდერძი. გოდერძი ჩოხელის საქმე უნდა ხდებოდეს ერთ მთლიანობად, არა ცალ-ცალკე, როგორც მწერალი, როგორც სცენარისტი, ან როგორც რეჟისორი, არამედ ერთ მთლიანობა არის და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ხელოვანი ადამიანი. ოხ, მერტო. რა შორს ყოფილხ? მაშ ესე. დარდი? ნომერი 1671. თბილისში სწავლის გასაგრძელებლად ჩამოვიდა. ჩამოვიდა და სულით თავისი ჩოხი ჩამოიტანა. აბა რას ჩამოიტანდა, თავისი კუთხის იქით ჯერ მისხალიც არ ჰქონდა ნანახი. სამაგიეროდ რაც ჰქონდა განცდილი, ყველაფერი გულის ფიცარზე ეწერა. ადამიანმა ასევე უნდა განიხილოს, როგორც რეჟისორი, როგორც მწერალი და როგორც გუდამაყრის შვილი, როგორც ჩოხის შვილი. რომელმაც ჩამოიტანა იქიდან იქაური შეხედულებები, იქაური ფოლკლორი, გაიგეთ, რომელიც ასე კინოში გადმოტანა არც თუ ისე ადვილი საქმეა. უყვარდა ბერი და ჯღუნა. მათი სახით უყვარდა ის უცნობი გლეხებიც, სადღაც შორს, მაშინ მისთვის უცნობ გურიასა თუ სამეგრელოში, სვანეთსა თუ იმერეთში რომ ცხოვრობდნენ.
უყვარდა არაგვი, საქართველოს სხეულზე ცრემლად დადენილი. ამღრეული და გიჟმაში, მდორე და მოლივლივე. უყვარდა სიცოცხლე და ამ სიცოცხლით უყვარდა ყველა ადამიანის არსებობაც მზის ქვეშეთში. სახვეტელზე მივდიოდით მე და დედაჩემი. დედაჩემს გონებია რომ გათენდა უკვე და ამაყენა თურმე შუაღამე არის და მივდიოდით. ეს თას მიუყვებოდით და თვარემ ჩრდილის დაგრძელება იცის ადამიანებს. ჩრდილს დაუგრძელებს ხოლმე და წინ დედაჩემი მიდიოდა საფორცხველი ჰქონდა გადაკიდებული მხარზე და უკან მე მიუყვებოდი და ისევ იმაზე ვფიქრობდი იმ ჩემ რომანის დასასრულზე როგორ დამესრულებინ. უცებ დავინახე რომ ეს დედაჩემის ჩრდილი ჩაუყვან ერთ ფერდობს, მერე მეორე ფერდობს აუყვა აღმა, მერე ის გადაიარა, ის ფერდობი მთაზე გადაიარა და ვა რაღაცა ძალიან გრძელი ჩრდილი მომეჩვენა დედაჩემის და მოვიხედე პირიქით ერთი პატარა მთის ქალი იყო გამხდარი რომელიც სამუშაოზე მიდიოდა და რაღაცა დიდი სევდა ვიგრძენი და მივხვდი რომ სიცოცხლე სევდა არის ადამიანად ყოფნის ტკბილი სევდა. სიკვდილით სევდა არის ადამიანად არ ყოფნის სევდა და არ დამავიწყდეს მეთქი და მოვბრუნდი და გავიქეცი სახლისკენ. დედაჩემი მეძახის რადგარ ვიხარ გოდერძი შვილო დაგეწევი დაგეწევი მეთქი მალე და ეს ჩავიწერე ეს დასასრულიც და ესე დავასრულე ადამიანად. წლებში კი ცხოვრობდა ქალაქში, მაგრამ მე მაინც მინდა ვთქვა, რომ მაინც მთისკაცი იყო. და ყოველთვის მახსოვს რა დიდი გრძნობით იხსენებდა ხოლმე და მიყვებოდა თავის ბავშვობის ამბებს. იმ ხალხს ჯერ კიდე თვითონ რაც ახსოვდა, რომ წავიდნენ. მთა მართლა მართლა ახლოს არის თითქოს უფალთან და რაღაც სხვანაირი ადამიანები არიან იქ. და იყო უპატიოსნესი ადამიანი და აი თავისი ცხოვრების წესი, თავისი ცხოვრების წესი ცხოვრობდა. ერთ მშვენიერ დღეს ედუარდ შევარდნაძე, რომელსაც ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი იყო, დაუბარებია გოდერძი. და უთხოვს რომ გოდერძიო, ედუარდს უყვარდა სხვაშორის გოდერძი. გოდერძიო, მოსკოვში უნდა გაგაგზავნო პარტიულ შეკრებაზე. ამას უთქვია ბატონო გოდერძი, მე პარტიის წევრი არა ვარ. პარტიის შეკრებაზე მე რა მინდა? ბატონო ედუარდს უთქვია, პარტიის წევრობა რა არის, მაგი ძნელი მაგას ეხლავე გახდით. თუ შეიძლება თანხმობა იქნება. მოვიფიქრე. ბატონო ედუარდს უთქვია, წადი დაგზანდი იყო და გაიყვანა დააჯინა თურმე მოსაცდელ ოთახში. გასული ერთი საათი. გოდერძი ზის და გაიღო კარები თურმე და შევარდნაძის ოთახიდან გამოვიდა ჟიული შარტავა. ეს აფხაზეთის ომის გმირი მოიხსენებით ჟიული შარტავა, დიდი ადამიანი ახალგაზრდა კაცი იყო. მოვიდა თურმე და ეკითხება ჟიული, გოდერძიო მოიფიქრეო, რა სიტყვია? მე შევარ მე პარტიაში. რატო? აი ვერ შევარ. შეიძლება თქვია, კაია ვიცი რომ შენ ამის კაცი არ ახარო და წადი სახლში. უდამაყრის ზღაპრულ ბუნებაში გაზრდილს უძნელდებოდა ბარა ცხოვრება. მთებს ეთაყვანებოდა. სული მთებით ედგა. ლამაზი ისა კლდეს რომ შეერევი, სუნთქვას რომ გაატანიავს. ამას ფიქრობდა და მუდამ ნატრობდა, ოცნებობდა. ხვდებოდა, რომ თბილისისთვის არ იყო დაბადებული. აქ მისი სული ვერ ლაღობდა. იმართებოდა შატილობა, ეგეთი დღესასწაული. ყავდა ჩვენ ერთი მეგობარი, ბერდი არაბული, ხევსური კაცი, რომელიც იქ დაგხვდა, როცა ავედით ჩვენ ხევსურეთში და წავედით გზაზე. ბერდია მითხრა, აი ამ გზით წავიდეთ, იქ სადღაც იქ ანატოლის მხარეს არის ადგილები, სადაც გოდერძი არის ერთ-ერთ კარავში. ნუ წავედით, მივდივართ გზადაგზა და დავინახე, უცებ გზაზე ვიღაც საშუალო სიმაღლის
აი ნამდვილი მთიელი რომ იყვიან ჩამოგლეთ ჩამოწეძილი ერთი ყარიბი უშნო რამ ვაჟა რომ წერს თავის პოემაში და ახლა აი ესეთი ფიზიკური ფიზიონომის ასეთი გამოხედვის ადამიანი მოდის ჩემსკენ. მე რა თქმა უნდა არ ვიფიქრია რომ ეს გოდერჩი ხელი უნდა ყოფილიყო და ლამის არის გავცდეთ, მაგრამ მერდია მეუბნება რომ აი ეგ არისო გოდერჩი ხელი გამახედა. რა ტელეგრეიკა აცვია. შარვალი ჩეულებრივი ისეთი ძალიან უბრალო, რაღაც უბრალო ხალათ, პერანგი, რაღაც ეს თმები ცოტა მობურძგნული რაღაც ეგეთი ადამიანია. უყურებ თვალებს აროჯერებ. აროჯერებ თვალებს, მაგრამ ამავე დროს რაღაცნაირად მეცნაურა, რომ შეიძლება ასეთი ყოფილიყო, სწორედ ასეთი შეიძლება ყოფილიყო გოდერჩი ჩოხელი. თბილისი ყოფილა ჩემი ბედის წერაო. დანანებით ამბობდა და ამ ბედის წერას ვერსად გაქცეოდა. სიმდიდრე და უზრუნველი ცხოვრება არასოდეს ქონია. მაგრამ მზისა და მთვარის ქვეშ, რასაც მისი თვალი მისწვდებოდა, ყველაფერი მისი არისო. სუბუნების ქომაგი იყო. აი, გოდერჩი ხელი იყო, როგორც რა სიმართლე, აი ვაჟაფშაველ ვერ შევადრე. და მის მერე გოდერჩი ხელი იყო. რომელიც რო აი რო იმან თა კიდევ აახმოვანა და გაახმიანა გოდერჩი ხელი. პირველად მახსოვს, რომ ჩვენთან მოვიდა სკოლაში ესა. ისინი ჩამოვიდნენ თიდან. და კინო და გასტერებულები უყურებდით. პირველად ნახეთ ის კინო რა და იქიდან მითხრა, რომ აი იქიდან ჩამენერგა ენერგია, აი ის წმენა რომ გავხდარიყავი კინოს ხელოვანი და მაშინ გადაწყვიტა ბედი კინოსთვის დაეკავშირებინა. სკოლის დამთავრების შემდეგ შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში კინომცოდნეობის ფაკულტეტზე ჩააბარა. მოგვიანებით კი კინოს რეჟისორო ფაკულტეტზე გადავიდა. უნდა გაერჩიათ ფილმი, ესეთი რუსული ფილმია, დასაწყისი ქვია, მე მგონი ნაჩალა რუსულად. და ეს ფილმი აჩვენეს და გარჩევა უნდა დაეწერა ამ ფილმის შესახებ. და რასაკურველი გოდერძი არიცოდა, ნუ არიცოდა როგორ უნდა დაეწერა და დაწერა ლექსად. რაღაც საოცარი ლექსი გამოვიდა სამწუხაროდ, არა გვაქვს ჩვენ ის ლექსი, არ გვინახავს იქ დარჩა თეატრალურ ინსტიტუტში და ვსაუბრობდით იქ იყო ასეთი ფაკულტეტი კინომცოდნეობის. ხო და გოდერძი ძეთი წერალი კაცი იყო და რაღაცა ესე იგი აი ფილმის გადაღებას გოცნებობდა და ნუ გავიდა ესე იგი ორი წელი და ეს ეკითხება პედაგოგებს როგი, მაგრამ კინომცოდნეები ვართო და კინოს გადაღება, კინოს არ ვიღებთო და რატო არ ვიღებთ კინოს, ასე იგონა რომ კიდე რეჟისორსაც გვასწავლიდნენ. მითხრა რომ ისტორიო მესამე კურსზე ვარო კინომცოდნეობაზეო. და რუსეთ ჩავაბარეო. მე მეგონა რომ კინოს კეთება უნდა ვისწავლო მანდ და ეხლა მივხვდიო რომ ეს არ არისო. გამოცდაც არ ჩამიტარებია მართლა, იმიტომ რომ ესეთი ჩანდა რომ ესეთი ცოცხალი და ესეთი რაღაცა საინტერესო ბიჭი იყო. გოდერძი ჩოხელის შემოქმედებაზე დიდი გავლენა ვაჟაფშაველას ჰუმანიზმმა მოახდინა. ამიტომ მის ფილმებში მკვეთრი ფერებით დახატული რეალობა მაინც ყოველთვის კაცთმოყვარეობისა და მიმტევებლობის უდიდესი განცდით აღიქმება. როგორც ჭეშმარიტი შემოქმედი, გოდერძი ჩოხელი ჯერ თავად განიცდიდა და გრძნობდა საკუთარი გმირების ადამიანურ ბუნებასა და სამყაროში ჰარმონიისკენ სწრაფის წყურვილს. ვაშას სახელი ასოცირდება არწივთან. გოდერძი ჩოხელის სახელი ასოცირდება მგელთან. და მე მგონია რომ ეს არის ეპოქების გამოძახილი. სიტყვა მწერლობა, სიტყვა თავისთავად ძალიან მოცულობითია, ბევრ ამას შეიძლება თავისთავად სიტყვა. როიტყვი წეულიო, ეს არის წეული და კინოში სიტყვა წეული არ არის, უნდა რაღაცნაირად ან ოპერატორმა უნდა გადაიღოს, ან რეჟისორმა რაღაცა მიზანსცენა გააკეთოს, ამსახიობმა ისე წავა და ძალიან განსხვავებული დარგებია. და მაგის შეცადა, რომ აი ეს სიტყვიერი წყობა სახეობრივ კინოსათვის დამახასიათებელ ფირზე გადმოეხადა სახეობრივ.
მეთქარი ნუ მე მეთქი ახლა უცბა დავიდეთ იქა ჩამაცვათ ეს კოსტუმი და მე გავხდები რა თბილისელი ზურიკო ხევსურულ პანცირში აიყვანე ვინმე ისეთი რა უფრო არა არა ნუ მაშინ მეთქი გამიშვი იქ ერთი ორი თვის ნუ წავედი ორი თვე იქ ცხოვრობდი და რაღაცა ცოტა არის ფილმები არსებობს შენ პრაქტიკულ ცხოვრებაში რომ ცხვენია რაღაცები ნამდვილად ეგრეა არც ვიბრანჭები არაფერი და აი გოდერძისთან არ მსხვენია როგორც კი პირველ ტიპს ჩამავარდებ იმ წამში ტყვიას ვაკრავ წერა 1977 წელს დაიწყო გოდერძი ჩოხელის შთაგონების წყარო ქართული მთის უმშვენიერესი იდუმალება და ჰეროიკული სული გამხდარა მისგან ქმნილი მხატვრული ტილოებიდან მოვიდა ჩვენამდე მთის ხეობათა ნისლებში მფეთქავი ადამიანთა სიბრძნეცა და მწუხარებაც. ისინი თითქოს ცხოვრების უზარმაზარი ლოდიდან ჩამოტეხილი ნამსხროვები არიან, ხელოვანის სულის მოძრაობით რომ შეიძინეს უცნაური და დაუვიწყარი ფორმები. იშვიათია საერთოდ, როდესაც ადამიანი აი რასაც წერს, ხო შემოქმედი, ისევე ცხოვრობს. აი ესეთი იყო გოდერძი. როცა წერდა რაღაცას, იყო ძალიან ისეთი განმარტოება უყვარდა და კონტაქტი არ შეეძლო იმ დროს და როცა ვთქვათ რაღაც დაამთავრებდა, მე პირიქით ძალიან მეტად კონტაქტური იყო. ამდენი ძვირფასი მოთხრობის ავტორი კიდევ ვიმეორებ, ჩემთვისაც ასეთივე ძვირფასი და საყვარელია მისი ყველა მოთხრობა, მაგრამ როცა სასწავალაზეა ლაპარაკი და წამაკითხა მან ეს ხელნაწერი, გითხარით წეღან, მე ვუთხარი იმას, რომ შენზეა თქო, ეს შენახარ თქო და შენ შენს თავზე დაწერე თქო და გაიცინა და თვალებით მანიშნა, რომ კიო. მუდამ სევდას უტრიალებდა, მაგრამ ამ სევდის გარდა საოცრად ლამაზად გვაწვდიდა სიყვარულს, სიკეთეს და სიცოცხლის წყურვილს. გოდერძი ჩოხელი თვითონ იყო დარდების შემგროვებელი და ამ სევდის ლამაზ მოთხრობად, არანაკლებ ლამაზ ფილმად და გულში ჩამწვდომ ლექსებად გადამკეთებელი. ლექსით ჩოხელი ერის ტკივილზე, სიყვარულზე, მოლოდინზე ცდილობდა ლაპარაკს. გოდერძი ჩოხელი ყოველთვის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მწერალი იყო და ძალიან ყოველთვის დიდი სურვილი მქონდა რომ გამეცნო ეს ადამიანი. და ერთხელ როცა ჩემი მოთხრობების წიგნს ბეჭდავდი, მინდოდა რომ წინა სიტყვა მას გაეკეთებინა, მას დაეწერა. და რა თქმა უნდა, დედა ჩემი ძალიან მეჩხუბებოდა მაშინ, რადგან ანუ ბავშვი ხარ, რომ მაინცოდა როგორ უნდა თხოვო მას ამხელა ადამიანს, ეს წინა სიტყვის დაწერაო და ჩემით მოვიძიე ნომერი სატელეფონო ცნობარში, სახლის ნომერი ეწერა და ჩემით დაურეკე მაშინ და ტელეფონზე მან მიპასუხა და ნუ აუხსენი რა სიტუაციაც იყო და დაუფიქრებლად დამიბარა თავისთან სახლში და ეს ის პერიოდი იყო, როცა მას უკვე სახლიდან გასვლა აღარ შეეძლო და ლოგინად იყო ჩავარდნილი და როცა მივედი მასთან სახლში, კარები თვითონ გამიღო და აი რაღაც ძალიან ისე თბილად შემხვდა, რომ უკვეო მოხვედიო, არ იცი რამდენი ხანი გელოდებოდიო, ამ სიტყვებით შემხვდა და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი სასწაული იყო ჩემთვის და აი რაღაც ბავშვივით იყო და მე აი თბილი სიტყვებით დამიწერა წინა სიტყვაც. მე ვარ გოდერძი ჩოხელი, ნატეხი კლდისა სალისა. ვიცი დამმარხავს სოფელი, სხივს მომფენს მცხრლის ამთვარისას, მაინც არ ვიტეხ ჩემს ნესა, სულს მზე მინათებს ხვალისა. სევდის კაცს ეძახიან და ალბათ იმიტომ, რომ ყველაფრისადმი განსაკუთრებული გზნობა ჰქონდა. განსაკუთრებულად განიცდიდა სამშობლოს. ამბობდა რომ სევდაო არისო სულის მარილიო, სევდის გარეშეო სიცოცხლესო რაღაც დააკლდებოდაო, ისევე როგორც მარილია საჭირო, ისევე სევდა არისო საჭირო. მაგრამ
ესევ და არ უნდა გადავიდეს დარჩიო. დარჩი თუ გადავიდაო, მე ძალიან ცუდია ადამიანისთვისო. მისი მოთხრობების გმირები ძირითადად საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხიდან, გუდამაყრიდან არიან. გუდამაყრელები ხშირად უნახავს მწერალს ჭირსათულ ხინში. უნახავს, როგორ მოუთმენლად ელოდებიან ისინი გაზაფხულის მოსვლას. ხშირად გოდერძის გული მოთხრობების გმირების სახეზე ჩამოგორებულ ცრემლის კურცხალს დაუთუთქავს. სულ მეუბნებოდნენ ხოლმე ხშირად, რომ რა არის ისე მთაზე წერ, ისე მთაზე იღებ. და მე ერთი პერიოდი დავფიქრდი კიდევაც, რომ რა არის მეთქი ეს, თიდან ვერ უნდა გამოვიდე. ერთმა ისიც კი მითხრა, რომ ჩამოდი ქალაქში, აი ასფალტს რო ბუღი აზდისო, იმაზე დაწერეო. და მერე მივხვდი, რომ იმას, რასაც ჩემში არ გამოულია, ჩემ სულში არ ჩაუულია, იმაზე მე ვერ დავწერდი. და იმასაც მივხვდი, რომ თა უბრალოდ გეოგრაფიული ადგილია და იქაც ადამიანები ცხოვრობენ და იმათაც ისევე შეუძლიათ სიყვარული, სიძულვილი, სხვა ადამიანური თვისებები, როგორც ქალაქში. და შეიძლება უფრო მეტადაც, უფრო მეტი სიწმინდე ამთაში შემონახული. რა თქმა რომ ბარში რო სიწმინდე დაიკარგებოდა ხოლმე, მთაში ეძებდნენო და უფრო მეტად სიწმინდე მასწავლა და ღმერთთან ყოფნის წადილი მასწავლა. ჩოხელის გმირები ნიღაბს ვერ ირგებენ და ვერც პირფერობას იტანენ. ისინი ზედმეტად გულუბრყვილონი და ახალშობილივით უსუსურნი არიან. არადა თუ კი თამას შესთავაზებენ, იმდენად ირგებენ როლს, რომ უჭირთ ხოლმე რეალობაში დაბრუნება. კიდე იმას რო ვიცოდე, მე ზღვასებარი აქ. ზღვა რაღადინდა ზაცო, აგერ ნარიანის მთაზე ტმარომ არის, შეგიძლიათ იქ ჩაცვიდეთ? ამაზე დიდი ბედნიერება შეიძლება იყოს რამე, რომ არ გეცალოს არაფრისთვის და მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობდე იმ ადამიანზე, ის როგორ გამოწერწო, ის როგორ მოქარგო, როგორ შეძრე მის სხეულში და როგორ აღარ დაემსგავსო შენ შენს თავს და შენი არაფერი არ იყოს და იყო აბსოლუტურად სხვა, გარდაისახო. და გოდერძი მამის მნიშვნელობა და ეს თეორია ძალიან კარგად იცოდა და ის იყო უდიდესი მოყვარული და პატივისმცემელი მსახიობის, რომელსაც ეს უნარი ჰქონდა. ვინ შეუძლია წარმოიდგინოს, რომ ადამიანის მხარზე ამოვა ნაძვი? ეს ნელწარმოსადგენია, ხა რეალურად ალბათ ეს არ ხდება, და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქ ჯერ ამ მოთხრობაში და ფილმშიც კი ამოვიდა ნაძვი და ნაც ადამიანი ელაპარაკება, ნაც ეფერება. ეს ხო სახია გარკვეული. ჩოხელი თავის თავში ატარებდა ორ სამყაროს, რეალურისა და ირეალურის, სააქაოსა და საიქიოს, ზღაპრულისა და სინამდვილის, წარსულისა და მომავლის ზღვარზე მყოფი ადამიანის თვისებებს. დრო მასში უწყვეტად გაედინებოდა. ის თავად იყო სამყარო, რომელსაც უნდოდა ადამიანში თავისი თავი გადაერჩინა. გოდერძის უნდოდა მთელი სამყაროსთვის ეჩვენებინა თავისი საქართველო, რომელზეც გადიოდა გოდერძი ჩოხელის, ბედისწერასთან მოთამაშე ადამიანის, სიკვდილთან გაშინაურებული კაცის მარადიული ფასეულობების გზაწვრილი. ჩემი ბავშვობიდან მოდიან, ჩემი წარსულიდან მოდიან, ჩემი სოფლელები არიან, მეზობელი სოფლელები, ბევრი გამოგონილია და სახელი ჰქვია რაღაც და ხშირად მეჩხუბებოდნენ ხოლმე, რომ მე ეგ როდის გამიკეთებია და ჩემზე რო წერო, თავის სახელს რო წაიკითხავდნენ ხოლმე, ეგონათ რომ მაინც და მაინც იმათზე იყო დაწერილი. უმეტესობა თითქმის რეალური პერსონაჟია, მაგრამ გამოგონილი ამბებით. სასიკვდილოდ ძნელად ვიმეტებდი, ყველაზე მეტად მემტკიოდა გული სასიკვდილოდ რო ვიმეტებდი, მაგრამ იმდენად მინდოდა, ცოცხლები ყოფილიყვნენ, რომ აი გულის დაწყვეტის მომენტი მინდოდა მკითხველში ყოფილიყო და აი რო კვდება ადამიანი, ხო გული წყდება და გინდა რომ არ მოკვდეს და ამით უფრო გიყვარდება ეს ადამიანი.
მახსოვს რეზოინანის შვილის სულ მაღაზე მეჭყობებოდა ხოლმე, რომ რა არის კაცო, შეგვაყვარებ, ვინმე გმირსა და აიღებ და ხელაღებით მოკლავ. მე ერთი ეგეთი ჩანაწერიც კი გაუკეთებია, რომ გარდაიცვალა იმის მეუღლე მომიტანა, რომ ეს მაგიური მთიელიო ისე ექცევა სიკვდილსო, რომ თავის თავსაც არ დაინდობსო და მართლა ეგრე აღმოჩნდა კიდევაც. მემი დედა მთილი, მამა მთილი, კიდე ის მეზობლები ჩა ბევრი ჩაწერა, მაგრამ ბოლოს საქეთ ეკამათებოდნენ, ეჩხუბებოდნენ, რომ იმ კინოს თუ იღებ, რატო ჩვენ თავს არ გვაჩვენებ, რატო არ მოგაქვს აქა და დავიეტყობ, ანეხათრებოდა თუ რატო არ მოგქონდათ, არ ვიცი. ძალიან გავს თავისი ნაწარმოებების გმირებს. აი ესე მგონია, რომ თითქოს გოდერძისნაირ ადამიანებსაც რატომაც არ იღებს ეს წუთის სოფელი. ჩოხელის წიგნებში ვაჟასეული დიდი ჰუმანიზმი სამყაროს გამოუცნობ მისტიკურ ირეალურ აღქმასთანაა შერწყმული. ამიტომ რთულია რეალურისგან გაარჩიო მითიური, ზღაპრული, უცნაური და არნახული. ხრობის სწორედ ასეთი ორიგინალური მანერა გიზიდავს გოდერძი ჩოხელის ინდივიდუალურ, მხოლოდ მისთვის დამახასიათებელ სამყაროში. რაღაცებს რო კითხავდი ხოლმე გოდერძის ხოლმე, რომ აი ესე, ანუ როცა დაუშვათ ინტერიერს მოვაწყობდი და კითხავდი ხოლმე, რომ გოდერძი მოდი ნახე, მაინტერესებდა მისი აზრი, ხო? გოდერძი მეტყოდა, რომ დათო, ვიცი, კარგად იქნება მოწყობილი, არ არის პრობლემა, არაფერი მეტყოდა. კოსტიუმები უნდა და ჯერ არაფერი არ მითხრა, გააკეთეო როგორც გინდაო და დავხატე კოსტიუმები. კოსტიუმები კი არა, მთელი სცენები დავხატე. ისე მომეწონა ეს მოთხრობები, რომ ილუსტრაციებით გამომივიდა. ხო, და მე გოდერძიმ რო შეხედა, ძალიან მოეწონა. რაღაც ძირითად აი პერსონაჟებს თითქოს მოვარტყიო, აი რაც მაგას უნდოდა და მთლიანად მარტო კოსტიუმები კი არ დავხატე, დავხატე პერსონაჟი, როგორც მე წარმომედგინა. აბა კონტროშა ანთქალო, ეხლა ნერვები არ მანიშალო. არა შემანდ. რა შუ ესა? რუმ. ოჩა. რუ რო გადმოვაბრუნოთ? ასო ოჩა. ბეჯი. ბეჯი. აქ ადამიანობის მთავარი განმსაზღვრელი ფაქტორებია სიკეთე, სიყვარული, სათნოება და სისადავე. ამ სამყაროში გოდერძი საკუთარი სულის პეპელას გადაჰყავდა. ჩემთან რო კაკანებს და ფერდას წერცხებსაც, მაგა თავი ფარტავას იყე, მაშინ სარდალი არ ვიყო. არჩენ მხრიდან ჭფელები, არჩენ მხრიდან თეთრები, აბა მომხავი! აქნებ და მომხავი შეიძლება. მაინც ყველა ერთმანეთს გავდით, მეტნაკლებად. იგივე ირსელიანი იქნებოდა ეს, ოპაჩაშვილი იქნებოდა, ცხეიძე იქნებოდა, თუ შენგელარია იქნებოდა, თუ გულიმ გელაძე, თუ ნანამ ჭეგლიძე, ასე თუ ისე კი განსხვავდებოდით, მაგრამ ასე თუ ისე ერთი დიდი მსგავსება ჰქონდა. ეს არ ეყვარებს არ გავდა. ეს არავის არ გავდა და მე ერთ რამეს გეტყვით. რელიგიაც საოცრად ჰქონდა მაღაზ წარმოდგენილი. ხო და მაღაზთან აი ეს რელიგია ჯერთი ზნეობაში მონაწილეობს, სიწმინდეში მონაწილეობს, ზნეობრივი გმირები ყავს მაღაზ. ჩოხში ჰქონდა გადაღება და იყო ესეთი გადასაღები, ну, ზამთარი იყო, შემოდგომის გვიანი შემოდგომა იყო და იყო თოვლიანი ამინდი იყო საჭირო. თოვლი უნდა ყოფილიყო კადრში. ხო და საერთოდ ხშირად ახლა ზამთრის პერიოდში ხშირად მოდის თოვლი და რო გავიდნენ გადასაღებად, მაინდამაინც იმ დროს შეწყდა ეს თოვა. ხო და ხატში ავედიო და ძალიან გული თხოვეო ღმერთსო და ესე იგი სანამ დავბრუნდიო ძლივს მოაღწიე გადაღების მოედნამდე ვიქნა თავი მოვიდა. ძნელი წარმოსადგენია, რას გრძნობდა და განიცდიდა მისი სულის პეპელა,
როცა ჰუმანისტმა მწერალმა და რეჟისორმა თვითმკვლელობა სცადა. მაშინ გოდერძი ჩოხელი გადარჩა. თუმცა ძალიან რთული იყო მისთვის სულიერი მდგომარეობა, რომელსაც თვით გამოხატვისა და რეალიზების საშუალება აღარ ჰქონდა. აი, კინო მაწერნებს მე მოთხრობას და რაოდენ და არაპირიქით, აი რაოდენ და არაპირიქით, ხო და რაოდენ სამწუხაროა პირადად ჩემთვის, რომ დღეს ქართული კინო, ქართულმა კინომ თავისი არსებობა შეწყვიტა და მეც ამ გვარად რაღაცნაირად დავრჩი არა მხოლოდ კინოს გარეშე, მე თანდათან ვიშრიტები როგორც მწერალი. გოდერძი ჩოხელზე ახდა ერთი ცნობილი გამოთქმა, რომ რაც უფრო ნიჭიერია ადამიანი, მით უფრო უჭირს ცხოვრებისეულ სიავეებთან გამკლავება. ამ ინციდენტმა თითქოს გამოაფრიზლა ქართული ინტელიგენცია, რომელმაც მწერლის დეპრესიიდან გამოყვანა ერთეული ვიზიტებიც სცადა. თუმცა კრიზისი, რომელიც მწერალს სიცოცხლის ბოლო წლებში თავს დაატყდა, მისი მგრძნობი არე ადამიანური ბუნებისთვის მეტის მეტად მძიმე აღმოჩნდა. მომეწყვია ხოლმე, აი რაღაცას ახალი სამყაროს ხო? ფუნებ რო აი ფილმს ვერ ვიღებ, ფული არ მაქვს ესე. მე არ შეგიძლია სადმე ქვეყანაში და რატო უნდა წავი? ჩემ საფრანგეთს გავეცე, ჩემ საფრანგეთს გავეცე, არაბს გავეცე, ჩემ ვინც გოდერძი ჩოხელის შემოქმედებასა და ცხოვრების გზას ადევნებდა თვალს, ალბათ არასდროს დატოვებს განცდა, რომ ქართველი საზოგადოება, ზოგადად ქვეყანაც, ვალშია მის წინაშე. დიდი მადლობა, რომ არსებობდა და ძალიან საწყენია, რომ ვერ შევინახეთ, ვერ მოუვარეთ, ვერ მოეფერეთ. ფრის ძიებაში იყო ეთქობა და ჩვენ იმდენად ვერ დავაფასეთ, მე ვითხოვდი, როგორც ის ამას მოითხოვდა. მენანება, რომ გოდერდი შეიწწირა ამ ჩვენმა რაღაცა, აი ამ რაღაცა უაზრობა, ეს პოლიტიკურმა, სოციალ ყველანაირმა, იმ არეულმა დრომ შეიწირა, ალღო ვერა უღო. ჩვენ ყველას გაგვიჭირდა მისადაგება იმ დროსთან და აი გოდერძი უბრალოდ გატყდა. გონია კიდეც რომ სადღაცას იმის სული ყოველ წუთის თავ ჩვენ სირგული, თავის ხეობის სირგული ტრიალებს. შემოდგომაზე გულის ტკივილმა მოუმატა ბერს. ერთ საღამოს ნაძვის ფესვები მუხლებს ქვემოთ იგრძნო. საშინლად წიწკნიდა გული. თვარიანში სახლიდან გამოვიდა. კალოდან ბარი გამოიტანა და ტყისაკენ აუყვა აღმართს. გვიანის შემოდგომა იყო. თვარის შუქზე ვედრებასავით იდგნენ გაძარცვული ტყეები. ტყის მცველის ქოხს ჩაუარა. შუაღამისას თავის საყვარელ ადგილს მიაღწია. აქედან ხელისგულივით მოჩანდა ხეობა. ბერმა ღრმა ორმო ამოთხარა და შიგ ჩაჯდა. მერე ნათხარი მიწა შიგნით ჩაიღარა და ხელებით ფეხებში ჩაიდგებნა წელამდე. უკანასკნელი, რაც ბერმა იგრძნო, ის იყო თუ როგორ შეავსო ორმა სხეულმა ერთმანეთი და გახდა ერთსახე. პირველი, რაც ნაძმა მაშინ იგრძნო, ეს მზის სამოსვლა იყო. საოცარია, სულ მთლად ყვითელმა მთებმა დაიძინეს და ერთ ღამეში გაჭაღარავდნენ. მე ვარ გოდერძი ჩოხელი, ქართველი. მე მინდა ცოტა ხნით სხვა სამყაროში წაგეყვანოთ. ამ სამყაროს საიქიო ჰქვია. გოდერძი ჩოხელმაც ერთ წამში მიატოვა წუთი სოფელი. 2007 წლის 16 ნოემბერს 53 წლის ასაკში გარდაიცვალა. სიცოცხლეშივე იქცა ლეგენდად, მაგრამ ჩვენ დავამსხვრიეთ იგი. მითები ხომ უკვდავები არიან? კაცი სანამ ცოცხალია, არ მოკვდება. ხოლო თუ მოკვდება, აბა რაღაცე უნდა ეშინოდეს. სიკვდილს იკითხო, უფრო დიდი სიცოცხლეა.
ხედავდა მესმის ცელის შრიალით როგორ მიახლოვდება სიკვდილი მეშინია სიკვდილისა კი არა იმის მეშინია ვაი თუ ისე წავიდე ამ ქვეყნიდან ჩემს შვილიშვილს ისე გაუპარტახო საქართველო ის ძირთესლიც კი გაუწყვიტო სხვა ქვეყანაში საყიდელი გაუხადო იების თაიგული მეშინია და თან იმეც ვიტოვებ, რადგან აქედან ვხედავ, რა გაღიმებული და ბედნიერი მოდის ჩემს საფლავთან, ჩემი შვილიშვილი. საფლავზე ახალ დამშრალ მზორეში მოკრეფილ იების კონას დადებს და მეუბნება. აი, პაპა, მოგიტანე შენი საყვარელი იები. ღმერთო, ნუ მომიშლი ამ იმეც. ასეთი წერილი მისწერა გოდერძიმ 2025 წლის საქართველოს მომავალს. საკუთარ თავს ვერ პატიობდა, რომ დაქუცმაცებულ სამშობლოს უტოვებდა შვილებს. მწუხრი კი დგებოდა. სულში შეუმჩნევლად სევდად საღამოვდებოდა. სამანსი კი და სამყაროში უნდა გადასულიყო. დედამიწა ჩემი სულის გარშემო ბრუნავსო, გვითხრა და ყველანი შეგვაზანზარა. ის მცხეთაში, სამთავროს დედათა მონასტრის ეზოში დაკრძალეს. მე მაინც მჯერა, რომ სიკვდილი უდიდესი სიყვარულია, რადგან სიცოცხლესა და მას შორის მარადიული სიყვარულის ვარდი ყვავილობს. არ იყო ურთიერთობაში ისეთი სევდიანი და სულ მოწყენილი და პირიქით ჰქონდა საოცარი იუმორი. ძალიან რთულ საკითხებზე მსჯელობს და ფიქრობს და ქმნის, ყოველთვის აჯერებს თავის საუბარსაც იუმორით. შვილების მიმართ გოდერძი იყო ადახან ძალიან მკაცრი, მომთხოვნი, მაგრამ ამავდროულად იყო შემდობი და მეგობრული. მისი მეუღლე მეუბნებოდა, რომ აი ხშირად ხანდახან აი ჩხუბობს ხოლმეო და მე გოდერძი მეუბნება, რომ აი რა ვქნაო მაშინო, განა მე მინდაო, რომ ვეჩხუბებიო ჩემებსო, მაგრამ ამ დროსო ჩემ თავშიო ჩემ მოთხრობების გმირები ჩხუბობენ და რაღაცები მათ უჭირთ ხოლმეო და იმიტო გამომდის მე ეს ჩხუბიო, თორემ მე კი არ ჩხუბობ. ეს იყო ესეთი აი სრულიად თვითნაბადი რაღაც მოვლენა, რომელიც მანამდე სანამ ის თქვათ აი ამ დიდ განათლებას მიიღებდა და დიდ ცოდნას დააგროვებდა, თვითონ თავის თავში ამ ატარებდა ძალიან დიდ სამყაროს. ცოტი იყო ისეთ აი როგორც დეკადა ღვია რაღაცა, ესე წარმოვიდგენი აი ვაჟას დეკადა ღვია და რაღაცა რო დააბიჭებს ფეხს და გასრეს, აი ესე აი დრომ გასრეს. რა რაღაცებს მიპირდებოდა ხომ, აი ესე იქნება, ნუნო კარგად ვიქნებითო, მეც კარგა ვიქნებიო, შენც ამდენი შრომა აღარ დაგჭირდებაო. მე რა უკვე ცუდად რო იყო და რასაც შეკპირდიო, ნუნო ვერ შეგისრულეო, აღარ შემიძლიო. ესე რო წვალობ აქ რო წვალობდი ხომ, მე აქედან მივდიოდი იქ რო იყო ხომ ფასანაურში და ესე რო წვალობო, ნუ ამდენ წვალება აღარ დაგჭირდებაო. გავატარე ყველაფერი, რაც კი ქართული ტკივილი იყო, გულში და გული მაქვს.